Ambit megaclavut, Giorgi Chichinadze, India, Sahantzipo Universiteti, Samartlis Kolis, Magistraturis, Pirueli Kursi Studenti. Adres mi-a visat obreb, corporațiul Martua Zeturogovi Sistem, Sasuroli, corporațiul Martuis, dar tuton corporațiul Martuis Mișnul Opaz. Sakartvelos dres arsebul business care mă spălze popularul, tendenția, uscov investiție, vis mosito. Aici da gândire, companie bisatuis mișnul Opaz, unda ios, im sa bitrebis, dar regulul de baromne bis can sa bitrebis, sa bulatre po investore bisatuis. Uscholi investitorii bismo მოსალეს და ჩვენ ჭირდება გამართული კორპორაციული მართვის სისტემა, რადგან ინვესტორს აინტერესებს კომპანიის ფინანსურ მდგომარეობასთან ერთად თუ როგორი მიმდინარეობს კომპანიაში კორპორაციული მართვის სისტემა და როგორი სისტემა გააჩნია კომპანიას. ახლა ვისაუბროთ თუ რა არის საერთოდ კორპორაციული მართვა. კორპორაციული მართვა წარმოადგენს კომპანიების ხელმძღვანელებისა და ხელმძღვანელთა კონტროლის სისტემას. Corporațiul Martuis ძირითადი მიზანი კი კორპორაციების მართველი ორგანოების კონტროლის უზრუნველყოფაა. Რათა მათ ბოროტად არ გამოიყენონ თანამდებობრივი მდგომარეობა. Სამწუხაროდ დღევანდელ საქართველოში არც თუ კარგი მექანიზმები გვაქვს ამის აღმოსაფრთხოლოდ ვითარდება საკორპორაციო სამართალი, მაგრამ სისტემა არ არის იმდენ დახვეწილი, რამდენადაც საჭიროება მოითხოვს. Ძირითადად მართველი ორგანოების თვითონ აქციონერები წარმოადგენ, რაც არაეფექტური შედეგს იძლევა, ვინაიდან მათ არ აქვთ საჭირო არც გამოცდილება და არც ცოდნა. Ასევე საქართველოში კორპორაციული მართვის ამაღლების დონეს აფერხებს ინფორმაციის ფინანსების კვალიფიციურ სპეციალისტთა და მართველი ორგანოების მხრიდან ინტერესების ნაკლებობა. Ასევე მნიშვნელოვანია კორპორაციულ მართვასთან დაკავშირებული ნორმატიული აქტების არასრულფასოვნება და ხარვეზები ანდებობაში. Ar არის საკმარისი კომპანიაში საკითხების მხოლოდ შიდა დებულებებით დარეგულირება, გასათვალისწინებელია ისიც, რომ აუცილებელია არსებობდეს კანონმდებლობით დარეგულირებული მნიშვნელოვანი საკითხები, რომლებიც მოუწოდებს კომპანიას შეასრულოს კორპორაციული მართვის მინიმალური მოთხოვნები. Და მაინც რა პრობლემები გვაქვს კორპორაციული მართვაში? Corporațiul მართვაში გვაქვს ესეთი პრობლემები, აქციონერთა მიერ თავიანთი უფლებების არცოდნა, ადამიანთა დარღვევა, ეს ადრე უფრო კიდევ დიდ პრობლემას წარმოადგენდა, თუმცა დღესდღეობითაც წარმოადგენს, რადგან აქციონერებმა მართლაც არ იციან თავისი უფლებები. Კანონმდებლობა და შიდა დებულებებით დადგენილი წესების უგულებელყოფა, არაეფექტური მართველობის ორგანოები და ფორმალური გაკონტროლება, გარიგებები დაკავშირებული მხარეებთან, ინფორმაციის არასაჯეროობა, ხარვეზები კანონმდებლობაში და კანონის მოთხოვნათა აღსრულების პრობლემა. Კორპორაციული მართვის თითქმის ყველა კოდექსი მოითხოვს, რომ მუშაობის ეფექტურობის ასამაღლებლად სამეთვალყურეო საბჭოს წევრთა და დირექტორთა საქმიანობა ყოველწლიურად უნდა შეფასდეს. Და სამეთვალყურეო საბჭოს შეფასება ეს არის პროცესი, რომლის მეშვეობითაც კომპანია აფასებს მისი სამეთვალყურეო საბჭოს წევრების ხარისხსა და საქმიანობას. Წარმოუდგენელია სამეთვალყურეო საბჭო ახორციელებს დაკისრებულ მოვალეობებს მიუკერძოებლად, როდესაც წევრები ძირითადად ინიშნებიან მსხვილი აქციონერების მიერ, რომლებიც ხშირ შემთხვევაში კომპანიების დირექტორებიც არიან. Ყველაზე კარგი გამოსავალი იქნებოდა სამეთვალყურეო საბჭოში დაინიშნოს დამოუკიდებელი წევრები და სამეთვალყურეო საბჭოს საქმიანობის შეფასების განხორციელება და კომიტეტის შექმნა, ეს იქნება ყველაზე კარგი გამოსავალი. Საუკეთესო პრაქტიკის მიხედვით ჩილია მოთხოვნა, რომ გარკვეული კომიტეტები მხოლოდ დამოუკიდებელი წევრებისაგან უნდა შედგებოდეს და მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მათი უმრავლესობის თანხმობით მიიღებოდეს. Საბჭოში დამოუკიდებელი წევრის არსებობა ინვესტორს მატებს რწმენას, რომ მის მიერ განხორციელებულ ინვესტიციებს კომპანიის ერთმანეთთან შეხმატკმილებული მართველები საკუთარი ინტერესებისა და შეხედულებისამ არ გამოიყენებს. Გამართული კორპორაციული მართვის უპირატესობებია მიმზიდველობა ინვესტორებისათვის, დამატებითი კაპიტალი, რაც თავისთავად მიმზიდველობა იწვევს, კომპანიის ეფექტურობის ზრდა, უკეთესი კონტროლის გარემო და პოზიტიური იმიჯი ბაზარზე. Კორპორაციული მართვის ორგვარი სისტემას ვიცნობ დღესდღეობით, რომელიც არის შიდა კორპორაციული მართვის სისტემა და გარე კორპორაციული მართვის სისტემა, ანუ შიდა კონტროლი და გარე კონტროლი.
შიდა კონტროლს წარმოადგენს კონტროლი აქციონერების მხრიდან და განსაკუთრებით ეს მოიცავს მართველი ორგანოების კონტროლს. Ეს გულისხმობს აქციონერთა უფლებების გაზრდას, ასევე ყველაზე კარგი მექანიზმია კონტროლისათვის, ვინაიდან თვითონ აქციონერს ნებას წარმოადგენს ეს კონტროლი, რათა არ მოხდეს რაიმე გაუთვალისწინებელი შემთხვევა მათ საზიანოდ და კომპანიის საზიანოდ. Gare controlul წარმოადგენს კონტროლი ბირჟების, ბანკების, ასევე მასმედიის მხრიდან. Სკანდალები, რომელიც ცელდება მასმედიაში, შესაძლოა დიდი გავლენა მოახდინოს აქციათა ფასზე, როგორც დადებითად, ასევე უარყოფითად. Практика გვიჩვენებს, რომ корпорациული მართვის შიდა და გარე კონტროლის დახვეწილი და კარგი მექანიზმები აქვთ და ისახება მათ კონკურენტ უნარიანობაზე დადებითად და იზიდავენ ინვესტორებს. Ანუ თუ პრაქტიკა მასევე გაჩვენა, რომ თუ ორივე სისტემა ერთმანეთთან შეჯერებულია, შიდა კონტროლიც გვაქვს და გარე კონტროლიც, ერთდროულად ყველაზე კარგი არის ეს კონტროლის მექანიზმი და იზიდავს ინვესტორებს. Корпорациულ მართვაზე მრავალი მნიშვნელოვანი აქტი დაწერილა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ორი აქტის გამოყოფა. ერთია ეკონომიკური თანამშრომლობისა და განვითარების ორგანიზაციის მიერ შემუშავებული კორპორაციული მართვის პრინციპები, ხოლო მეორე ევროპის კავშირში საკორპორაციო სამართლის მოდერნიზაციისა და კორპორაციული მართვის გაუმჯობესების მოქმედებათა გეგმა. ორივე აქტი ცდილობს გაუმჯობესოს კორპორაციული მართვის მეთოდი და შეიმუშაოს გაუმჯობესებული მეთოდები, რომლებიც მორგებულია თანამედროვე რეალობას. უნივერსალური მეთოდი კორპორაციული მართვისა არ არსებობს და ვერც არსებობს, ვინაიდან ყველა მეწარმე სუბიექტს განსხვავებული სისტემა აქვს და ერთი მართვის სისტემა ვერ ექნება რაღაც უნიკალური. თუმცა არსებობს კარგი მართვის სისტემები, რომლებიც შემუშავდა სხვადასხვა ქვეყნების მართვის სისტემის ანალიზით. მათგან აღსანიშნავია, რომ ეს ეფექტური და გამჭვირვალე ბაზრის უზრუნველყოფა, აქციონერებისა და სტეიკჰოლდერების უფლებების დაცვა, საქვეყნოობა და გამჭირვალობა, ხელმძღვანელი ორგანოების პასუხისმგებლობა და ასე შემდეგ. ანუ პრაქტიკამ გვიჩვენა, რომ თუ სახეზია ეს გამჭირვალობა, საქვეყნოობა, ხელმძღვანელი ორგანოების პასუხისმგებლობა, ამ შემთხვევაში კორპორაციული მართვას მიმდინარეობს სწორად. მნიშვნელოვანია, რომ ეს ნორმები არ წარმოადგენს იმპერატივს, ეს ნორმები იმპერატიული არ არის და წარმოადგენს რეკომენდაციის სახეს, რომლის დაცვა თვით ბაზრის მონაწილეთა დაცვით ხდება, რაც მეტყველებს იმაზე, რომ ეს სისტემები მომგებიან პოზიციაში აგდებს ეს საკორპორაციო მართვის სისტემა მომხმარებლებს. კორპორაციული მართვის პრინციპების ერთ-ერთ ფუნდამენტალურ უფლებას წარმოადგენს აქციონერებისა და ინსტიტუციური ინვესტორების უფლებების გაზრდა. ყველაზე მეტად მათ უფლებების გახსნილობისა და გამჭვირვალობის პრინციპი იცავს. ვინაიდან თავისთავად ეს პრინციპი გულისხმობს მართველი ორგანოების მხრიდან ძალაუფლების ბოროტად გამოყენების აღკვეთას, ამ პრინციპის თანახმად კორპორაციულმა მართველმა ორგანოებმა უნდა უზრუნველყონ, რომ ყველა საკითხი, რაც კი საწარმოს ეხება, კერძოდ ქონებრივი საკუთრებითი ურთიერთობებისა და მართველობითი სტრუქტურების თაობაზე, დროულად და სათანადოდ უნდა იქნეს განხორციელებული. ჩემი აზრით შეუძლებელია აქციონერებისა და ინსტიტუციური ინვესტორების უფლებების დაცვის გარეშე კორპორაციული მართვის არსებობა, ვინაიდან მათ გარეშე თვითონ საკორპორაციო სამართალი საერთოდ ვერ იარსებებდა. თვითონ ინვესტორს და აქციონერს რისკი ნაკლები უნდა ჰქონდეს მართველი ორგანოების მხრიდან, რათა მოხდეს ინვესტიციების დაბრუნება კორპორაციებში. ბიზნესი თავისთავად მოიცავს რისკებს და ნებისმიერი ბიზნესი მოიცავს რისკს და უნდა შეუქმნათ ხელსაყრელები მართველ ორგანოებთან მიმართებაში, რათა მარტივად აკონტროლონ ორგანიზაციაში არსებული სიტუაცია და კიდევ დამატებით საფიქრალი არ ჰქონდეთ ევროპის კავშირის მოქმედებათა გეგმა. კორპორაციული მართვის პრინციპების გავსია და მიდგომა და მიზანი ერთი და იგივე აქვთ. ორივე ამჯობესებს აქციონერთა ინტერესებს. პრინციპებისა და მოქმედებათა გეგმის მიზანს წარმოადგენს აქციონერთა უფლებების გაზრდა და საწარმოს მართველი ორგანოების პასუხისმგებლობის გაზრდა. ასევე მისი მიზანიც არაა კორპორაციული კოდექსის შემოღება. იგი შემოიფარგლება რეკომენდაციებით კორპორაციული მართვის სფეროსში მოქმედებათა გეგმის შემოთავაზებული რეკომენდაციები იყოფა 4 ჯგუფად. ესეთ პირველ ჯგუფს წარმოადგენს კორპორაციული მართვის გახსნილობა.
რომელიც კიდე ორ მნიშვნელოვან მიმართულებას მოიცავს. Კორპორაციული მართვის მართვის თაობაზე ყოველწლიურ ანგარის, რომელიც საკმაოდ კარგი შემოთავაზება, ვინაიდან ეს გულისხმობს თუ რას აკეთებდნენ მთელი წლის განმავლობაში და როგორ მიმდინარეობდა აქციონერთა კრება, აქციონერთა უფლებების განხორციელება, როგორ ხდება და რა გზით. Რაიმე ხელშემშველი პირობა ხომ არ არის და რაიმე რისკის ქვეშ ხომ არაა კორპორაცია და ასე შემდეგ. Investorii se evaluează გაამშხავნო თავიანთი საინვესტიციო სტრატეგია ამ კორპორაციების მიმართ მიმართებაში. Აქციონერთა უფლებების გაძლიერება არის მეორე ჯგუფს წარმოადგენს, აქ აღსანიშნავია ტექნოლოგიების განვითარებასთან ერთად დაიხვეწა ხმის მიცემის პროცედურაც და აქციონერების ხმის მიცემა უკვე შესაძლებელია ინტერნეტის საშუალებითაც და ამით არ შეიზღუდებიან მიუხედავად იმისა, რომელი ევროპის კავშირის ქვეყანაში იმყოფებიან ისინი. Მართველი ორგანოების მოდერნიზაცია სამ ძირითად კომპონენტს მოიცავს. Მართველი ორგანოების შემადგენლობა, დირექტორთა პასუხისგებლობა და დირექტორთა ანაზღაურება. ევროპის კავშირის წევრი სახელმწიფოების ძალისხმევით კოორდინირება და კორპორაციული მართვის გაუმჯობესება. Სამწუხაროდ საქართველოს კანონმდებლობის ბაზა ძალიან ძლიერია იმ ნორმატიული აქტების ჩამოყალიბებით, რომელიც არეგულირებს კორპორაციულ მართვასთან დაკავშირებულ საკითხებს, ხოლო ის დებულები, რომლებიც არსებობს, არ არის საკმარისი და ვერ ასახავს დღევანდელ მდგომარეობას. Საქართველოში არ არის კორპორაციული მართვის კოდექსი, რომელიც საკმაოდ კარგად მუშაობს რუსეთში, ყაზახეთსა, უკრაინასა და აზერბაიჯანში. ასეთი კოდექსი სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს. Და საგულისხმოა ასევე, რომ ზოგიერთ ქვეყანაში ასეთი კოდექსები სავალდებულოდ კია. ხოლო ზოგან ამ კოდექსის ნორმები რეკომენდაციის სახითაა წარმოდგენილი და მათი შესრულება კომპანიების ნებისმიერზეა დამოკიდებული. Საქართველოში კორპორაციული მართვის პრინციპების წყაროებია ნორმატიული აქტები, საქართველოს კანონის მეწარმეთა შესახებ, საქართველოს კანონი ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ და საქართველოს კანონი ფასიანი ქაღალდების ეროვნული კომისიის შესახებ. ასევე საერთაშორისო სტანდარტები OECD-ს ეკონომიკური თანამშრომლობის და განვითარების ორგანიზაციის კორპორაციული მართვის პრინციპები, ესე თვითრეგულირებადი ორგანიზაციების წესები, ესე ქვია, და კორპორაციული კულტურა, სააქციო საზოგადოების დოკუმენტები, საქმიანი ურთიერთობების პრაქტიკა, კორპორაციული პრეცედენტები და ასე შემდეგ. Კორპორაციული მართვის პრაქტიკის გამოჯობესება დამოკიდებულია როგორც სახელმწიფოზე, ისე კერძო სექტორზე, თუ პირველი როლი შესაბამისი კორპორაციული მართვის ხელშესაწყობი მარეგულირებული გარემოს ჩამოყალიბებაში გამოიხატება, მაშინ კერძო სექტორიც შეიმუშავებს კორპორაციული მართვის ეფექტურ პრაქტიკას, რაც კომპანიაში ცალკეულ შიდა დოკუმენტებში აისახება. Ჩვენ ვისაუბრეთ ამ ვიდეო ლექციაში კორპორაციულ მართვაზე. Da, დიდი მადლობა ყურადღებისათვის.